პირველ რიგში განმარტოთ თუ რას ნიშნავს კანონი ოკუპაციის შესახებ, რადგან თვითონ ეს სიტყვა როდესაც მოსახლეობას მივაწოდებთ ასეთი ფორმულირებით, შეიძლება ადამიანებმა ჩათვალონ იმის საფრთხე, რომ ხო არ ვაპირებთ, რომ გადავხედოთ იმას, რომ არის თუ არა აქ ლაპარაკი ოკუპაციაზე და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ როდესაც იკრიბება ახალი პარლამენტი, მაშინ ყოველთვის კომიტეტებში შემოდის განსახილველად ძველი კანონები, რომლებიც განხილული თავის დროზე არ იყო და დამთავრებული არ იყო მათი ან განხილვა, ან თქვათ ერთხელ იყო მოსმენილი და ასე შემდეგ. ასეთი კანონები არის ბევრი და ერთ-ერთი არის ეს კანონი, რომელზეც თქვენ საუბრობთ. აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ როდესაც მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქე აფხაზეთში ან ოსეთში შევა საქართველოს საზღვრის გარე საზღვრიდან, ანუ თქვათ, როგორც ეს გააკეთა ბატონმა ჟერარ დეპარდიემ, რომელიც აფხაზეთში შევიდა რუსეთის მხრიდან. ამ შემთხვევაში დღევანდელი კანონმდებლობა ითვალისწინებს სასჯელს, სისხლის სამართლის თუ როგორც არის ასეთ სასჯელს და ამ კანონში იყო ასეთი მოთხოვნა, რომ პირველ შემთხვევაში ხო არ დავაჯარიმოთ 400-500 ლარით თუ არ ვცდები და მეორე შემთხვევაში იყოს პირდაპირ სასჯელი. აი ამაზე არის საუბარი, ეს ჯერ არ ნიშნავს, რომ ესეთი კანონი იქნება მიღებული, ეს იქნება ალბათ მომავალში განსჯის საგანი და ვფიქრობ იმას, რომ კომიტეტმა უბრალოდ უნდა მიიჩნიოს ან არა, რომ ამაზე მომავალში იყოს თუ არა საუბარი. ამიტომ დღეს ასეთი გადაწყვეტილების მიღებაზე საუბარი არ არის. ალბათ იყო მიღებული იმ კომიტეტზე ისეთი, რომ მომავალში ამაზე ვიფიქროთ, ჩვენ პარტნიორებთან იქნება ფართო დისკუსია ამის შესახებ და სხვათა შორის ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია გვეუბნება, რომ შეიძლება ისე ჯობდეს და ამის მიხედვით იქნება მსჯელობა პარლამენტში. ეს დღეს არავითარ საფრთხეს არ უქმნის მოქმედ კანონმდებლობას. აი მე პირდაპირ გეტყვით, რომ მოქმედი კანონმდებლობით ბატონი დეპარდიე რო ჩამოგბრძანდეს რომელიმე ფესტივალზე საქართველოში, მაშინვე უნდა დავაკავოთ. აი ესეთი სიტუაცია არის დღეს და ამაზე ვიმსჯელოთ, ანუ საფრთხე იმისა, რომ საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ ჩვენი გუნდის მიერ იქნება რამე გადაწყვეტილება, მერწმუნეთ, რომ არ არსებობს, ყველა შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფო ინტერესები იქნება დაცული. სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებას ამის საწინააღმდეგოდ ერთადერთი ბერკეტები რაც აქვს არის ის, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები ჩავაყენოთ საქმის კურსში, მათ მხრიდან იყოს მაქსიმალური ზეწოლა რუსეთის ფედერაციაზე. მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი საქართველოს მიერ გადადგმული პოზიტიური ნაბიჯი ევროპის მიმართულებით, იმ მიმართულებით, რაც არის ჩვენი სტრატეგიული ამოცანა, გაწევრიანობა უსაფრთხოების აი სერიოზულ სისტემაში, რომელიც ჩვენთვის მომავალში იქნება მშვიდობის გარანტი, ევროპის მიმართულებით ჩვენი სწრაფვა რუსეთის მიერ ყოველთვის ახმული არის გარკვეულ საფრთხეთ, არ ვიცი რატომ სიმართლე გითხრათ, მაგრამ ნუ მათ ესე თვლიან და როგორც წესი საპასუხოდ აი ასეთ ნაბიჯებს დგავენ. ეს ხანდახან გამოიხატება მართულ ხალხის გადმოწევით, ანუ ყოველთვის გვახსენებენ თავს, რომ აი ჩვენ აქ ვართ და ასეთ ნაბიჯებს დგამენ. სამწუხაროდ დღესდღეობით სხვა ქმედითი რაღაცა ნაბიჯების გადადგმის საშუალება ჩვენ ნამდვილად არ აქვს. კატასტროფა იქნება აქ სხვა მიმართულებით რამე რეაგირება. ერთადერთი ჩვენ გვაქვს მხარდაჭერა ძალიან დიდი, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მხრიდან, რომელიც ცოტა ხნის წინ კიდევ ერთხელ დაფიქსირდა და ყველა დონეზე, ასევე ევროპელი პარტნიორებისგან, ეს არის არაღიარების, ეს არის და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის ერთ კონტექსტში მოსაზრების მხარდაჭერა. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას იმ მიმართულებით, რომ საქართველო გახდეს მიმზიდველი ქვეყანა ჩვენი ოსი და აფხაზი ძმებისთვის და იმ დროს, როდესაც ამ საკითხის გადაწყვეტა მოვა და მერწმუნეთ მნიშვნელობა არ ექნება მართულ ხალხი რამდენ მეტრზეა გადმოწეული და იქ იქნება თუ არა ასე ვთქვათ ასეთი სამხედრო ქალაქი. იმიტომ რომ ძალიან მწყინს, როდესაც ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები ამას იყენებენ, თითქოს საქართველოს ხელისუფლება არის უუნარო და რამე ქმედითი ზომების გატარება შეუძლია. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ 2008 წლამდე რუსეთის ფედერაცია აფხაზეთს და ოსეთს დამოუკიდებელ სახელმწიფოებად არ აღიარებდა და იქამდე საქართველოს ტერიტორიიდან ყველა რუსი ჯარისკაცი და ბაზა იყო გასული და მხოლოდ ცისფერჩაფხუტიანები იყვნენ. მინდა გითხრათ, რომ პოლიტიკოსებზე, წამყვან პოლიტიკოსებზე, სახელმწიფოს მეთაურზე მსჯელობენ მის მიერ დადებული შედეგით და არა იმითი ამირან გულში რას ბღეროდა.
ხო ესეა მერწმუნედ და ისტორიასაც რო გადახედავ რა დაგვიტოვა თითოეულმა და აი ამ გაუაზრებელმა პოლიტიკამ მოგვიტანა ეს რაც გვაქვს რომ სიმწრით გაყვანილი რუსული ბაზები დღეს ჩამოსული არიან ისევ საქართველოს ტერიტორიაზე რუსი ჯარისკაცებით განანის და უკვე დღეს რუსეთს ოსეთი და აფხაზეთი აქვს აღიარებული დამოუკიდებელ ქმედებებად და ეხლა აი ამ პოლიტიკური ძალისგან რომელმაც ეს შედეგი მოუტანა თავისი აქ ეხლა ღმერთმა დამიფაროს ვიფიქრო რომ რაღაცა ის იყო ასეთი გათვლა უბრალოდ ვერ გათვალეს პოლიტიკა ვერ გადადგეს სწორი ნაბიჯები და ესეთი მძიმე შედეგი მივიღეთ 2008 წლის ომის შემდეგ და ამიტომ მათგან პრეტენზიებს ნამდვილად ამ მიმართულებით ვერ მივიღებთ. საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში მუზეის აღზრდასთან დაკავშირებით თქვენი დამოკიდებულება როგორია? მე მინდა გითხრათ რომ არც საზოგადოებრივ თავშეყრის არც სუფთა ჰაერზე არც მანქანაში და არსად არ ვეწევი და მე ძალიან დიდ დისკომფორტს მიქმნის დახურულ სივრცეში როცა ვინმე ეწევა ჩემს გვერდით. იცით ალბათ რომ მოქმედი მუსიკოსი ვარ დღესაც როდესაც სცენაზე ვდგავარ და იქ ეწევიან ეს არის ჩემთვის კატასტროფა იმიტომ რომ მეწყება ყელისწვა თვალებისწვა და საშინაო დისკომფორტს გრძნობ დარწმუნებული ვარ ყველა ის ადამიანი ვინც არ ეწევა ასევე დისკომფორტში არის და აბსოლუტურად სასახად მივესალმები ასევე მივესალმები სიგარეტის და მსგავსი პროდუქტის სკოლის ტერიტორიებიდან სიახლოვიდან მაქსიმალურად გატანას და რეკლამის ფორმებზეც ალბათ მომავალში უნდა ვიფიქროთ ამაზე ნელ-ნელა იქნება მსჯელობა ეს გადაწყვეტილება მიღებული აქვს უკვე რუსეთს, უკრაინას, თურქეთს ჩვენზე ბევრად ადრე და ძალიან ბევრ ქვეყანას და ამიტომ ჩვენც აუცილებლად ვფიქრობ რომ დახურულ სივრცეში სამსახურში სადაც მოქალაქეების ნაწილი არ ეწევა აუცილებლად უნდა გავიტანოთ ეს პროცესი რადგან მოგეხსენებათ რომ ჯანდაცვის ორგანიზაციები გვაფრთხილებენ რომ აი ეს მეორადი კვამლი ბევრად უფრო მავნე არის ანუ უკვე დამწვარი ვიდრე მწეველის მდგომარეობა და ამიტომ სხვისი ჯანმრთელობით კეთილი ინებონ გავიდნენ მოსაწევ ადგილებში და იქ მოწიონ. არის მოსაზრება ინტელექტუალების პროცესის გაზრდილი არის განკოლწილად პოლშევიკში დისკუსიას გახსნილი არის პრობლემები არის ჩატარებული არის მოსაზრება რომ თავის ეკონომიკურმა გუნდმა შეიძლება წინააღმდეგობა გაუწიოს ინიციატივას რომ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში საზოგადოებრივი კლუბის ობიექტებში მიწევა იგრძელოს როგორი იქნება თქვენი პოზიცია ანუ ჩვენი გავიგეთ თქვენი პოზიცია თუმცა გაუწევს თუ არა პარლამენტის სათანადო იცით რა გიპასუხებ სიამოვნებით კვლევები გვაჩვენებს რომ იმ თავშეყრის ადგილებმა იმ კაფეებმა რომელმაც ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს და თბილისში არის რამდენიმე დროის რაღაც მონაკვეთში ოდნავ იყო ხალხის ნაკადის კლება მაგრამ მერე უფრო მეტი მოვიდა ანუ ადამიანი რომელსაც უნდა შვილებთან ერთად მისვლა ასეთი კვების ობიექტში ნუ სხვადასხვა კაფეში სადაც მეც ხშირი სტუმარი ვარ ხოლმე როგორც მუსიკოსი ანუ მე სხვა კატეგორიის ადამიანები იწყებენ მოსვლას და მე ვარ ამის მოწმე რომ ადამიანები გადიან გარეთ ეწევიან შემოდიან და შემდეგ აგრძელებენ საღამოს და მინდა გითხრათ რომ ბევრად ნაკლებს ეწევიან ვიდრე იმ შემთხვევაში ნუ ეს მაინც გარკვეული უხერხულობა არის რომ უნდა ადგე და გახვიდე ამიტომ ასეთი კვლევა არსებობს რომ საბოლოო ჯამში არაზარალებს კაფე რესტორნებს ასეთი თუ სხვა ადგილებს ასეთი კანონის მიღება და ვფიქრობ რომ არ იქნება ეკონომიკურადაც მათთვის წამგებიანი ეს და მიეჩვევა ყველა მე მხარს დავუჭერ კი ბატონო ну გავიძროთ მაშინ თემად ერთ-ერთი პირველი ხო ვაკეშიც არის ერთი კაფე რომელიც აიგზავნა ხო კი ბატონო კი მუსიკალურ საქმიანობას ვაგრძელებ ჯგუფთან ერთად ეს არის თბილისის რამდენიმე კლუბი საღამოს უკვე 9 საათზე პრობლემა არ არის თუ კი რა თქმა უნდა ეს არ არის ასესიო პირა და ქუთაისში არ ვარ ხო აი იმის მიხედვით თვითონ კლუბებიც მაქსიმალურად ცდილობენ რომ ხელი შემიწყონ ხანდახან გადავწევთ ხოლმე კვირაზე პარასკევზე და ასე შემდეგ კი ეს რეკლამირება გამოგვდის ახლა და ამიტომ არ ვასახელებთ და თქვენ ასახელებთ ეგ დათვალიერება კი ბატონო, ეს აუცილებელი არის.
მინდა გითხრათ, რომ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ორი ჩემი აზრით არასწორი ცვლილება იყო მიღებული. ერთი ეს არის ტექნიკური დათვალიერება ავტომობილების, რა თქმა უნდა ეს მძღოლების ნაწილს მოეწონა და აიტაცეს, მაგრამ მოდით შევხედოთ პირდაპირ, ჩვენ ვისკავთ ჩვენი შვილების და საკუთარ ჯანმრთელობას იმის გამო, რომ ვიღაცას არ კონდეს ცოტა მეტი ხარჯი იმისთვის, რომ თავისი მანქანა მოიყვანოს წესრიგში. ძალიან კარგად გვესმის, რომ ერთ-ერთი დასაქმების საშუალება არის კერძო ტაქსი, ასეთი თბილისში არის უამრავი, მაგრამ სამწუხაროდ მათი ავტომობილების დიდი ნაწილი გამოუსადეგარია უსაფრთხოების თვალსაზრისით. მოგეხსენებათ, რომ გამონაბოლქვის გარდა საბურავის ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მნიშვნელობა აქვს სამუხრუჭე მანძილს და მოცურების საწინააღმდეგოდ უნდა კონდეს რაღაც პროტექტორის ნაწილი, გამონაბოლქვი ერთ-ერთი მთავარი და ასევე ჩემი კომიტეტის საქმიანობა რაც არის, გარემოს დაცვის ინსპექცია გაუქმდა და ეს ფუნქცია გადაეცა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელიც აბსოლუტურად არ იყო ქმედითი და ჩვენი აი ამ 4 წლის განმავლობაში ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ თუ არ ვცდები 2013 წელს ეს აღდგა ეს სამსახური. მინდა გითხრათ, რომ უამრავი უკანონო თევზჭერის, ნადირობის და ხეტყის მოპოვების შემთხვევები გამოვლინდა, მაგრამ ამ სამსახურს კიდევ უნდა დახვეწა, უნდა ტექნიკურად აღჭურვა იმისათვის, რომ მომავალში კონტროლი უფრო გამკაცრდეს. ძალიან ცდებიან ის მონადირეები, ვინც ფიქრობს, რომ რადგან მონადირე არის გარემოს დაცვის კომიტეტში ხელფეხი ექნებათ გახსნილი და მაქსიმალურად გაშლიან ფრთებს, პირიქით საკმაოდ სიმკაცრის მომხრე ვარ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ სწორედ ბრაკონიერებმა და არა კანონმორჩილმა მონადირეებმა ჩვენი ბუნება და ნადირფრინველი ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააგდეს და თქვენ რომ შეადაროთ ნებისმიერ ევროპულ ქვეყანას, კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს, უბრალოდ ციფრს გეტყვით, როდესაც ევროპის წამყვან ქვეყნებში 50,000-დან დაწყებული 9 მილიონამდე ირემი ყავთ, ჩვენ ყავს 300 ირემი საქართველოში და ეს არის უმძიმესი მდგომარეობა. ამიტომ წითელი ნუსხაში შემავალ ნადირფრინველზე გამორიცხული იქნება მომავალშიც ნადირობა და რაზეც დაშვებული არის, იქაც სიმკაცრე იქნება მოპოვება შეუძლებლად. ბატონო, არცი გაიცანით რა განხადებას გუშინ სოზარსობარმა რომ ადამიანები, რომელსაც ესხი არ აქვს, ვებრძნობენ ლარის გაუფასურებას, თუ ეთანხმებით ის ამბავს. ხო, ეს ლარის თემა ერთ-ერთი ასევე ჩემი ინტერვიუს თემა იყო, რომლის გამოც საშინელი კრიტიკის ქარცეცხლი დამატყდა, აღარ ვთვლი იმ შეურაცხყოფებს, რომლებიც იყო, მაგრამ რადგან პოლიტიკაში წავედი, უკვე თმენის ვალდებულება მაქვს და აუცილებლად მოვიტმენ ყველაფერს. მინდა გითხრათ, რომ მოდით შევხედოთ პირველ რიგში იმას, თუ რა ხდება საქართველოს გარშემო, შევაფასოთ ის, რომ საქართველოს მთავრობას ჰქონდა თუ არა ქმედითი ზომების გატარების შესაძლებლობა იმისათვის, რომ ეს აერიდებინა თავიდან და აი მე წამოგიღეთ კიდეც სპეციალურად ჩვენზე ბევრად უფრო დიდი ეკონომიკის და ბევრად უფრო დიდი სავალუტო რეზერვების ქვეყნების მდგომარეობა. აი გრაფიკი, იმიტომ რომ ვფიქრობდი, რომ ამაზე მიუხედავად იმისა, რომ არა ვარ ეკონომიკური გუნდის წევრი, რაღაც გარკვეული წარმოდგენა მაქვს ამის შესახებ. ეს არის თურქული ლირა, ხედავთ მის გრაფიკს. ეს არის აზერბაიჯანული მანათი. ეხლა მოგეხსენებათ, აზერბაიჯანი ძალიან დიდი ექსპორტიორი ქვეყანა არის ნავთობის და გაზის, ხო და ჩვენც აზერბაიჯანიდან ვიღებთ გაზს. 2014 წელს აზერბაიჯანის მოქალაქეს, ვისაც ასევე თქვათ სესხი აქვს დოლარში. $100 შესაძენად ჭირდებოდა 80 მანათი. დღეს ჭირდება 174 მანათი. ანუ 100%-იანი გაუფასურება მოხდა აზერბაიჯანული მანათის დოლართან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ეს ქართველი მოქალაქისთვის შეღავათი არ არის, რა ხდება აზერბაიჯანში, რა ხდება თურქეთში, უკრაინაში 250%-იანი არის და საქართველოში არის 50%-იანი. ანუ აი რეგიონთან შედარებით ყველაზე ნაკლებად, სომხეთს კიდე სხვა სიტუაციაა, სომხეთი უფრო რუსეთზე მიბული ეკონომიკის ქვეყანა არის. ბატონმა სოზარმა რაც თქვა, მოდი დავყოთ ის პროდუქტი, რომელიც საქართველოში არის, პირველადი მოხმარების პროდუქტი, ხო? თუ ჩვენ შევხედავთ იმ პროდუქტებს, რომელსაც აწარმოებს საქართველო. ეს არის ქართული ხორცი, ქართული კვერცხი, ქართული კარაქი, პური,
და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, თუ კი ესენი მიყვებოდა დოლარს, მაშინ დღეს ხორცი უნდა ღირდეს 18 ლარი, ყველი უნდა ღირდეს 18 ლარი, ანუ 50%-იანი რო ყოფილიყო ფასების ზრდა, რაც ინფლაციური დიდი პროცესი არის. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე იქნებოდა ყველას მდგომარეობა. ალბათ ბატონმა სოზარმა იგულისხმა იქ, რასაც მე ვადასტურებ, რომ აი ეს პროდუქტები ალბათ თქვენს დამეთანხმებით არ გაძვირებულა. მეორე ნაწილი არის პროდუქტების, რომლის შესაქმნელადაც გარკვეული ნედლეული შემოდის იმპორტზე. ის პროდუქტები გაძვირდა, რა თქმა უნდა, მაგალითად შაქარი, რომლის ნედლეულის როგორც ვიცი შემოდის სხვადასხვა ქვეყნებიდან და საქართველოში ხდება გადამუშავება. ასეთი კიდე არის ბევრი პროდუქტი. ანუ კიდევ ერთხელ ვახსნა გასაგებად, მე მგონი ისედაც ნათელია, რომ 50%-ით როგორც გაუფასურდა ქართული ლარი დოლართან მიმართებაში, ქართული წარმოების პროდუქტი ასე არ გაძვირებულა. და ის პროდუქტი, რომელიც იმპორტზე შემოდის, გაძვირდა. ამ პროცესმა ძალიან დააზარალა ის ადამიანები, ვისაც ცეცხლი აქვს გამოტანილი დოლარში და ცხადი არის, რომ 1000 დოლარის მომსახურებისთვის 800 ლარი მეტის გადახდა უწევთ. ამან ძალიან დააზარალა ის ადამიანები, ვისაც იმპორტი აქვს, ბიზნესი აქვს აგებული იმპორტზე, რადგან დოლარზე ყიდულობს პროდუქტს, ეს პროდუქტი ჯერ არის გზაში, მერე შემოდის ბაზარზე, მერე იყიდება, ეს იწელება დროში და უკან შესაძენად ახალი კონვერტაციისთვის სულ სხვა თანხა ჭირდება. ეს სექტორი არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში და რაც მე ვთქვი და რაც ბატონმა სოზარმა თქვა, ის ჩვენ თუ კონტექსტიდან ამოვგლიჯეთ და მარტო ის მოგასმენინებთ, შეიძლება ჩათვალოთ, რომ შექმნილი სიტუაციით ვართ ბედნიერი და ვერ ხედავთ ამ პრობლემებს. ის ამის საპირწონე არ არის ნამდვილად. ეს ადამიანებს არავით არის შეღავათი იმით, რა ხდება თურქეთში, რა ხდება აზერბაიჯანში, არ აქვთ. მაგრამ მერწმუნეთ, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების, მათ შორის საფინანსოების შეფასებით საქართველოს მთავრობა მოცებულ მომენტში იქცევა ადეკვატურად. იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყანა სხვადასხვანაირად მოიქცა, მაგალითად აზერბაიჯანში გამოიყენეს ძალიან დიდი სავალუტო რეზერვები, მაგრამ პროცესი მაინც ვერ შეაჩერეს და აღმოჩნდა რომ ეს ფული უბრალოდ რა ვიცი. კონკრეტული პროდუქტები ახსენეთ, თუმცა ამათ გაძვირებული არის მომსახურება, მათ შორის სადაზღვევო პაკეტები, გადასახადები, ტარიფები, ტელევიზიის გადასახადი, სწავლის ღირებულება კერძო სკოლებში და თუნდაც ის პროდუქტები, რომლებიც უშუალოდ თქვენ ახსენეთ ბოსტნეული თუ ხორცი თუ ასე შემდეგ, მათი წარმოებლები ამბობენ, რომ სასუქი არის თქვა გაძვირება, ანუ ის დანამატები, რაც ამ პროდუქტების მოსაყვანად არის საჭირო. გეთანხმებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, პროცენტულ შედარებას ვამბობ, რომ იმ პროცენტული მაჩვენებლით, როგორი გაუფასურებაც მოხდა ლარისა დოლართან მიმართებაში, პროდუქტი მთლიანობაში ასე არ გაძვირებულა. ანუ ამას ვამბობ, თორე სულ არ გაძვირდა, თუ ეს ხო არ გვითქვია არავის არა. თუმცა ეს მაშინ გამორიცხავს იმას, რომ ის ადამიანების გველი ბრძნობენ, ვისაც ცეცხლი არ აქვს. იცით რა, ის ადამიანები რა თქმა უნდა გარკვეულწილად გრძნობენ, მაგრამ მათი მდგომარეობა იმათთან შედარებით ბევრად სხვა არის. ხო, იმათ ძალიან მძიმე მდგომარეობა აქვს. ეხლა შეიძლება ადამიანს მე რაც ვთქვი 1000 დოლარის მომსახურება შეიძლება სულაც მთელი ხელფასია ეს მისი 800 ლარი და სულ მთელი ფული მისდის. ანუ შედარება არ არის მათი მდგომარეობის ამის თქმა მინდა. ისინიც რა თქმა უნდა გაუძვირდათ, მაგრამ ესენი საშინელ მდგომარეობაში არიან, ვისაც ამდენი ფული აქვს მომსახურებაზე გადასახდელი. და აი საერთოდ ინფორმაციაზე და ცოდნაზე რომ საუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენმა მოქალაქეებმა აი ძალიან ბევრი ვიცი, ვინც კონტრაქტს არც კითხულობს, ისე აწერს ხელს და ოღონდ აი პირდაპირ მიიღოს ფული, ასე ვთქვათ, იმ რისკებზე არც ფიქრობს. ბანკში საერთოდ როგორც წესი მაქსიმალურად ცდილობენ, რომ კლიენტის შემოსავლები ზუსტად გათვალონ, ისე რომ არც კლიენტი ჩავარდეს უხერხო მდგომარეობაში და არც ბანკი და ნუ სამწუხაროდ აი ეს დოლარიზაციის, რასაც ვეძახით, ძალიან მაღალი არის ქვეყანაში, იგივე ბანკი, ნუ რომელ ფულს გასცემს? ბანკი გასცემს იმ ფულს, რომელიც მოქალაქეებს ანაბრის სახით აქვთ ჩადებული ბანკში, ან თქვათ დასავლეთის რომელიღაცა ქვეყნის იქიდან მოიძიებს გასაცემად, ხო? ბანკს ამდენადაც მე ვიცი, უფლებაც არ აქვს, რომ აი 65%-იან თუ არ ვწდები ანაბრების დოლარში და დანარჩენი ლარში, ხო? ლარის მასა თუ ამოეწევა იმას დოლარის კონვერტაციის და ლარის გასესხების საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ მე მაშინ მის იმაზე გადადის. ამიტომ რთული არის პროცესი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი მაქსიმალური ხელშეწყობა იქნება, რაც გუშინ გამოაცხადეს, რომ იქნებ ბანკებთან იყოს მოლაპარაკება ამ ადამიანების მდგომარეობის შემსუბუქების მიმართულებით და ძალიან დიდი იმედი აქვს, რომ აი ეს დიდი პროექტები, რომელიც დაიწყება,
გარკვეულ შვებას მოუტანს ჩვენ ქვეყანას ამ მიმართულებით ძალიან უნდა გავააქტიუროთ ექსპორტზე მუშაობა, რადგან ეს ბალანსის დარღვეული გვაქვს და ძალიან ბევრი პროდუქტი უნდა შევქმნათ ისეთი, რომელიც ჩვენი მეზობლებისთვის საინტერესო იქნება და აი ამ ძალიან ბევრი მიმართულებით, რა თქმა უნდა, ხარჯების შეკვეცა მთავრობისთვის, ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობით და სერიოზული შრომა უნდა მოკლედ ამას და ეს არ არის ერთ დღეში და ორ დღეში გადასაწყვეტი პრობლემა. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ შევდივართ იმ მდგომარეობაში, ასეთი ვთქვათ, ადამიანი არც მეგულება რომ უყურებდეს შენი ქვეყნის მოქალაქეების მდგომარეობას და არ გაწუხებდეს ეს ჩვენ გუნდში გამორიცხული. ახსენეთ ბანკებთან მოლაპარაკებაც ახლა გუშინდელი კაპიტალიზაციის განცხადება ალბათ ისე არ გამოტანილებარეთ რომ ამაზე გუნდში მსჯელობა არ ყოფილიყო და რამდენად სერიოზულად არის ამას დაწყებული მსჯელობა და რამდენად ორგანიზებულია, იმიტომ რომ ფაქტია რომ რაღაცნაირად ბიუჯეტსაც შეეხება ეს ამბავი. ხო, ну ბატონი კახა ალბათ ისე არ გააკეთებდა მე ხა ეკონომიკურ გუნდთან ნამდვილად არ ყოფილვარ არანაირ კონსულტაციებზე მე არ დავსწრებულ ვარ ალბათ რაღაცა გარკვეული ინფორმაცია არის და ჯერჯერობით არ ვიცი შემხედრე წინადადებები როგორი იქნება ყოველ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენი გუნდის მხრიდან იქნება მაქსიმალური მცდელობა რომ ამ ადამიანებს როგორმე შევუმსუბუქოთ აი ეს მძიმე ტვირთი და როგორი ფორმით მოხდება ბანკების მხრიდან რა წინადადებები იქნება ამაზე წინასწარ მე ვერაფერს ვერ ვიტყვი მაგრამ მცდელობა ნამდვილად იქნება რაღაცნაირად დარეგულირების